ახალგაზრდულის სფეროს განვითარების გზები და პრიორიტეტები, ფორმები და მეთოდები თემასთან დაკავშირებით მერის ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების წევრები საჯარო სკოლებისა და უნივერსიტეტების წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრაზე 2014 წელს განსახორციელებელი პროგრამებისა და პროექტების პრეზენტაცია გაიმართა. უკვე მოქმედ პროგრამებს წელს 10-მდე ახალი შეემატა. ახალგაზრდა სპორტსმენთა მხარდაჭერა, დამაგორებულ ქალაქთან საფეხბურთო მატჩების მოწყობა, სხვადასხვა რეგიონში შემეცნებითი ტურების ორგანიზება, საკალათბურთო კლუბების მხარდაჭერა. ეს ახალი პროგრამების არასრული ჩამონათვალია. გრძელდება სტუდენტთა დასაქმების პროგრამაც, რომლისთვისაც წელს 124,000 ლარია გამოყოფილი. მერიის წარმომადგენლების თქმით, ახალი პროგრამების მიზანს ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა და სპორტის სახეობების პოპულარიზაცია წარმოადგენს. მსგავსი შეხვედრები პროექტის ინფორმირებულობის მიზნით სამომავლოდ უნივერსიტეტსა და საჯარო სკოლებშიც გაიმართება. ქალაქ ბათუმის მერიის სპორტსა და ახალგაზრდობის განყოფილებამ დღეს წარადგინა თავისი პროგრამები 2014 წელს დაგეგმილი. გვაქვს რიგი ღონისძიებები, რომელიც უშუალოდ ცვლილება განიცადა, არის ახალი პროგრამები და ამ პროგრამებში ძირითადად ჩართული იქნება როგორც სკოლის მოსწავლეები, ასევე სტუდენტები და ზოგადად ახალგაზრდები. გვაქვს იმედი, რომ ამ პროგრამებში უფრო მეტი აქტიურობა იქნება, ვიდრე შარშანა წინათლებში. უშუალოდ გვაქვს ესეთი პროგრამები, რომელიც ითვალისწინებს ახალგაზრდების მიერ დაგეგმილ ღონისძიებების შესრულებას, მათ ინიციატივების ხელშეწყობას. ძალიან კარგია, როდესაც მოსწავლეები აქტიურად ღებულობენ მონაწილეობას მერიის მიერ დაგეგმილ პროგრამებში. ძალიან მომწონს წლევანდელი 2018 წლის დაგეგმილი პროგრამები და აუცილებლად მივიღებ მათში მონაწილეობას. განსაკუთრებით მომეწონა გასვლები რომ სხვადასხვა რეგიონებში და ფიქრობ, რომ აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას. ფიქრობ, მოსწავლეებისაც ეს უფრო შედეგის მომტანი და ეს უფრო კომუნიკაციის მომავალი გაგრძელებისათვის მნიშვნელოვანი ეტაპი არის და ამგვარი ღონისძიებების ჩატარება მათთვის უფრო პრიორიტეტი არის და იმ სტუდენტებისათვის, რომელთაც შეიძლება შეხება არ ქონია მერის ახალგაზრდულ სამსახურთან, არის ის რის შეთავაზება შეუძლია მას სტუდენტებისათვის, სტუდენტმა ან მოსწავლემ არის ის როგორ ისარგებლობს აი ამ შემოთავაზებით, თუნდაც იგივე სხვადასხვა ღონისძიებებში რომ შეგიძლია შეიტანო გარკვეული სახის პროექტი, შემდეგ მიიღო დაფინანსება, განახორციელოს პროექტი და ასე შემდეგ. ამ კუთხით დადებითად ვაფასებ აი ამ ასეთი ღონისძიებების წარმოჩენასა და ჩატარებას.